მარჩევნები იყო ზუგდიდის მერობის, რომელ კანდიდატს მისცემ თხმას? ეს საიდუმლოა. სანდრას. რომელს? სულ ცოტას მიჭერს მე ეს. არ ვიცი. შენგელიას. ეს ხო საიდუმლოა. სანდრა რულოვსი. ეს ჩემზე და მოგიდენ. ის იქნება ეს. 19 მაისს არის არჩევნები. აი, კარგია, მოვა მაშინ. სანდრას მივცემდი. არც ერთ. არავის არ მივცემ ხმას. ყველა თავისთვის არის და. რა ვიცი, არ ვიცი. არ ვიცი. ჯერ არ გადამიწყვდი. სანდრა რულოვს. 41 ოცნებას. არავის. ჩემი საქმე. სანდრა რულოვს. გეგა, გიორგი, შენგელიას. სანდრა რულოვს. ის მივცემდი და მივცემდი ოცნების წარმომადგენელს. არც ერთ რულოვსის. რა თქმა უნდა, გეგა შენგელიას. არავის. სანდრა რულოვს. ჯერ არ გადამიწყვეტიას განგულა. სანდრას მივცემდი ნამდვილად. ეს კონფიდენციალურია, ვერ გეტყვით. სანდრას. გეგას. ქართული ოცნება. შენ შანდრას. არ არის დასამალი. რომელ კანდიდატს და ქართული ოცნებიდან გაგაბატო? სანდრას. ემის საქმე ალბათ.